ფილმი არის სპეცსკოლაზე, რომელიც არის ერთადერთი სპეცსკოლა საქართველოში. დამინტერესდით იმიტომ, რომ ძალიან სტიგმატიზირებული იყო ეს სკოლა და ხალხი ფიქრობდა, რომ ყველა ბავშვი, ვინც იქ სწავლობდა, იყო კრიმინალი. ფილმში ყავს სამი გმირი. Georgi, რომელიც ლიდერი არის მთელ სკოლაში, დირექტორის კაბინეტში ზის, მუსიკას უსმენს და ასე შემდეგ, მას როდესაც ყველა ბავშვი გაკვეთილებზეა. Აჩიკო, რომელსაც უნდა რომ იყოს ლიდერი და გიორგის ბაძავს ეჯიბრება ყველაფერში და მუდმივ კონფლიქტშია მასთან და რიკარდო, რომელიც არის საერთოდ განსხვავებული ტიპი, რომელიც არის უფრო პატარა, მშვიდი. Ჩვენ გვინდოდა, რომ დესტიგმატიზაცია მოგვეხდინა ამ სკოლის და გვეჩვენებინა რეალურად როგორი ბავშვები სწავლობენ და რა ხდება რეალურად ამ სკოლაში. ყველაზე მეტად გაგვიჭირდა ის, რომ ბოლო პერიოდში, როცა უკვე ბავშვები ძალიან გაიხსნენ ჩვენთან, როცა აღარ ჰქონდათ არანაირი კომპლექსი, ყველანი იდგნენ კამერის უკან, უკვე დაინტერესდნენ, როგორ მუშაობს კამერა, როგორ უნდა გაასწორო ფოკუსი და ასე შემდეგ და ამიტომ ჩვენ უკვე გვიჭირდა, რომ გადაგვალო, იმიტომ რომ ყველანი იდგნენ კამერის უკან და კამერის წინ აღარ იყო აღარავინ. ამიტომ ძალიან გაგვიჭირდა, რომ ისევ დაგვებრუნებინა ისინი თავიანთ რეალურ სივრცეში და ეკეთებინათ ის, რასაც ყოველდღიურად აკეთებენ. Zogadat ძალიან საინტერესოა დოკუმენტურის კეთება, იმიტომ რომ უფრო მეტ თავისუფლებას გაძლევს ვიდრე ჟურნალისტიკა. ანუ სიუჟეტში იმას ვერ გააკეთებ, რასაც გააკეთებ დოკუმენტურში. ანუ სრულია თავისუფალი ხარ. გამარჯობა. ფილმი არის ერთ ჩვეულებრივ ქართულ ოჯახზე და ქართულ დიასახლისზე, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. 33 წლის წინ მას ეყოლა შვილი, რომელსაც სრულად მოულოდნელად ერთი წლის თავზე დაუდგინდა სიყრუის დიაგნოზი. ეს იმდენად შოკის მომგვრელი იყო ამ ქალისთვის, რომ ფაქტიურად უარყო ეს ფაქტი და არც საჭირო მკურნალობა არ ჩაუტარა შვილს, არც ლოგოპედთან დაყავდა, არც სპეციალურ სკოლაში და შედეგად მიიღო ის, რომ მისი შვილი არის ასოციალური და საზოგადოებასთან ურთიერთობას არ შეუძლია. Папа, когда ты... მას ერთი мотиваცია ჰქონდა, რომ წრების მე როდესაც მე აღარ ვიქნები, ვთქვათ, ჩემ შვილებს და შვილიშვილებს ეს ფილმი დარჩება და იმ დროისთვის თუ ეს ბავშვები უკვე შეძლებენ თავისუფლად რომ გაიგონ და იმეთყველონ და ნახავენ ამ ფილმს, ალბათ მიხვდებიან, რომ თუ რამეს ვაკეთებდი, ისევ მათთვის ვაკეთებდი და შეიძლება ბევრი შეცდომაც დაუშვი და ბევრი არასწორი გადაწყვეტილებაც მივიღე, მაგრამ ჩემი სურვილები იყო მხოლოდ რომ უკეთესად ყოფილიყვნენ ისინი და ყველაფერიც გავაკეთე, გავაკეთე მათი სიყვარულით. ფილმი არის მაღალმთიან სოფელში დარჩენილ ორმოზარდზე, კასპის რაიონის ერთ-ერთი მაღალმთიანი სოფელია გოსტიბე. ამ სოფელში ცხოვრობს 7 ოჯახი და ურად ორი ბავშვი, ანუ რეალურად ერთი ახალგაზრდა ოჯახია, ყავთ ორი ბავშვი. ბავშვები რომელიც არ დადიან სკოლაში და არასდროს უვლიათ. ბავშვები რომლებსაც არ ყავს თავისი ასაკის მეგობრები, იმიტომ რომ იქ სხვა მათი ტოლი არავინ არის. არ გადაიჭირე მაგრა ხელში. პირველ ორ გადაღებაზე მაგათ ჩამომქონდა ჟურნალისტური 5-წუთიანი კადრები. ისა 5-წამიანი კადრები 5-წუთიანს მინჩივის. რაღაცა ისეთი, ხო იცი, live synchrony რო უნდა აწყო კაპ ეგეთი კადრები. მე რომ მივიდიოდი კამერის გამორთვა მოვიწყდებოდა ხანდახან, რაც მე იყო პრობლემა გაშიფრო ისას, მაგრამ ხვდებოდი რომ აი ეს არის სწორი მიდგომა და ეგეც მუშაობის პროცესში მოვიდა, რაც დაუშვათ ტელეჟურნალისტიკისას არ ყოფილა. Childhooding borders.